არახალი იქნება შენი დაჭერა, მესამედ უნდა დაგიჭირო. ესე რომ მოდის. მეოთხედ, ხო, მეოთხედ. 2 ივნისს არის შენი პირველი პროცესი, თუმცა 7 ივნისს გაგდის ვადა აი ამ გერაოს გადახდის თაობაზე. მოდი მაინც ზურას პროცესის შეფასებით დავიწყოთ, იმიტომ რომ იქიდან შენ მოგიწია დარბაზიდან გამოსვლაც და ასე შემდეგ. რა შეიძლება დავარქვათ ამ პროცესს ერთი სიტყვით, ან რამდენი სიტყვითაც გინდა იმდენით შეაფასე. ხო, ნუ მოკლედ რო ვთქვათ, ძევლად აყვანის ოპერაცია უფრო იყო ეს ვიდრე პროცესი. იმიტომ რომ ყველაფერს თავი დავანებოთ უსაფუძვლობას, იმას რომ ზურა დამნაშავე არ არის, იმას რომ საერთოდ შემადგენლობა არ არის დანაშაულის და ასე შემდეგ და პოლიტიკურად მოტივირებული დევნა, რაც საერთოდ ყველაფერს გამორიცხავს დანაშაულთან დაკავშირებულს. მიუხედავად ამისა და მიჩვეული ვართ ქართული სასამართლოსგან ყველაფერს, მიუხედავად ამისა, უცნაური რაღაცეები, უცნაური კი არა, ნუ მძიმე გადაცდომები მართლა მძევლად აყვანის ოპერაციას, რაც ახლავს ხოლმე თან და ახლოვებით ეგეთები იყო. 6 საათის მერე, როგორც წესი, იცით რომ პროცესები წყდება, თუ ვადაში არ არის მოსამართლე, ასე ვთქვათ, ვადა არ უწევს საქმის დამთავრების. აქ არავითარი ვადა არ იყო, წინა სასამართლოს ხდომა იყო. ამიტომ თავისუფლად შეიძლებოდა გადაედო, რეალურად შეუძლებელი იყო მართლა მუშაობა, იმიტომ რომ ჩვენ ვითხოვეთ სხვა შორის, რომ ვიმუშაოთ თუ გინდათ არა სამუშაო საათებში, მაგრამ შეგვიცვალეთ დარბაზი. იმიტომ რომ დარბაზი იყო 15 კაციანი და ზურას, ასე ვთქვათ, მხარდამჭერებიდან შესვლა მოახერხა მხოლოდ ხუთმა ადამიანმა, იმიტომ რომ მანამდე შესული იყო მედია, საერთაშორისო დამკვირვებლები და ასე შემდეგ. დარბაზი იყო დაახლოებით 30 კვადრატული ალბათ, თუ რა ვიცი, 40 და ამდენი ადამიანი იჯდა და პრაქტიკულად სუნთქვა ჭირდა. ძალიან, ასე ვთქვათ, დახუთული ამბავი იყო, მართლა 3 საათ ნახევრის მუშაობის ბოლოს უკვე რო ვითხოვეთ, რომ ნუ კარგით გავიგეთ ყველაფერი, რასაც აკეთებთ, ვხედავთ, გასაგებია, მაგრამ ის მაინც მოგვეცით შესაძლებლობა, რომ წავიდეთ და ხვალ დავბრუნდეთ თუ გნებავთ. უარი გვითხრეს შესვენებაზე, ნუ აი ძალიან ძალისძალად დაგვთანხმდნენ 20 წუთი. და ბოლოს უკვე შემდეგ რო დავაყენეთ ისევ შეუმდგომლობა, რომ ეხლა მაინც შეგვაცვლევინეთ დარბაზი, თუ კიდე დიდი ხანი უნდა ვიმუშაოთ, იმიტომ რომ სამუშაო საათები გასულია, ყველა წასულია სასამართლოდან, ყველაფერი ცარიელია ირგვლივ და გადავიდეთ სხვაგან. კატეგორიული უარი თქვეს, იმიტომ რომ ნუ იქ ჩანდა უკვე რომ გაყვანას უპირებენ, დარბაზი გარშემორტყმული იყო, მანამდე რაც ხდებოდა, ეხლა ესეც სათვალავშია ჩასაგდები, თავისთავად ცხადია. მე ესეთი ანუ დილიდან პოლიციის ამ რაოდენობა უკვე ნიშნავს და მიუთითებს იმას, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ იცის, რომ დღეს ვიღაცას აკავებენ. აბსოლუტურად ორჯერ ერთი შუა პროცესზე გავიგეთ, რომ მოვიდა სამადრაგო მანქანაც და დადგა. ასე ვთქვათ, მოლოდინის რეჟიმში. ნუ გასაგები იყო უკვე ყველაფერი, რასაც აკეთებდნენ, მაგრამ ადამიანებს რომ სასამართლოს შენობაში არ უშვებენ, ნუ ეს მართლა არ ახალია, მაგრამ ეზოშიც რო არ უშვებენ, მე მოვხვდი მხოლოდ იმიტომ, რომ ადვოკატის, ასე ვთქვათ, ორდერი ვაჩვენე და ადვოკატის მოწმობა. სხვანაირად იქ ვერ მოხვდებოდი, უბრალოდ ფიზიკურად სასამართლო შენობაში ვერ მოხვდებოდი. ვინ არის შენი მოსამართლე? ეხა არ ვიცი ვინ იქნება ჩემი მოსამართლე. ზურას მოსამართლე იყო შვანგირაძე. ხო. კაცი სიმბოლური გვარით და სიმბოლური შეიძლება შვანგირაძეს დაეწეროს შენი საქმეც? არა, წინა სასამართლოს ხდომების მოსამართლეები როგორც წესი არცერთად არ იხილავენ საქმეებს, მაგრამ ნუ დაეწეროს ახლა ჩემთვის მას არც ერთი მნიშვნელობა. ჩემთვის კი არ საერთოდ ზოგადად არა აქვს არც ერთი მნიშვნელობა არაფერს. აი ეგ შეკითხვაც კი ვინ არის მოსამართლე და ეს ისეთი არის თუ ეს ასეთია და შემდეგ. არა, მაინტერესებდა ერთ-ერთი ხო არ იყო და მერე უნდა მეკითხა სხვა რაღაც, მაგრამ რადგან არ იცი, აღარ გკითხავ. გარდაულობა არის შენი ციხეში დაჭერაც. თუ იმ ლოგიკას მივყვებით, არა აქვს ლოგიკა ქართულ ოცნებას, მაგრამ ოქრუაშვილის დაკავება და შემდეგ ჯაფარიძის დაკავება უკვე რაღაცა ლოგიკა აქვს მხოლოდ კანონის მიერ გადაწყვეტილებებს. უკანონო გადაწყვეტილებებს ლოგიკა ვერ ექნება. გარდაულად გამოდის, რომ სადღაც ივნისის პირველ ნახევარში შენ ციხეში მიდიხარ. ვინ არის ის ოპოზიციური სპექტრი ან ოპოზიციონერები, ვისაც ზანდობ შენს პოლიტიკურ იდეებს აქ გარეთ? იმიტომ რომ ნიკა მელიაძე ოდნავ მოგვიანებით უნდა კითხო, მაგრამ ისიც არა, აქაც აქვე შემიძლია ვთქვა გამომდინარე იქიდან, რომ. ნიკასაც იგივე, ასე ვთქვათ, ემუქრება. ჩვენი პარტია, არა, მე არ ვაპირებ ახლა იმის თქმას, რომ გამოვყო რომელიღაცა ლიდერი, ჯერ ელენე რჩება გარეთ კოალიციის ლიდერებიდან, მაგრამ ჩვენ პარტიაში ესე არა ვართ დანაწილებული, რომ ყველაფერს ლიდერები წყვეტენ და რაღაცა ჩვენთან კომუნიკაცია რაღაცა ფორმით შესაძლებელი იქნება, ჩვენი პოზიცია ეცოდინება პარტიას, მაგრამ გადაწყვეტილებებს ისეთ მიიღებენ გარეთ თავის და ცხადია, ჩვენ იმედი მაქვს ჩვენი პოზიციების შეხედულებების გათვალისწინებით. ეს საერთოდ არ არის საშიში. პირიქით, გუშინ წინაც ვთქვი, როცა პროცესი იყო, რომ ეხლა ისეთ ვითარებაში ვართ, რომ რაც უარეს იზავს ქართული ოცნება, მით უკეთესია ჩვენთვის და ჩვენი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ეს აახლოებს მათ დასასრულს. ამიტომ პოლიტიკოსები ციხეში არის მათთვის უარესი. ამიტომ მიიღონ ეგეთი გადაწყვეტილება. აი ეს ამბობ შენ რომ გარეთ რჩებიან და ჩვენს კოალიციაში არ არის ისე რომ ერთი ლიდერი წყვეტდეს. ზოგადად ესე უნდა იყოს. ესე უნდა იყოს, გეთანხმები. ერთი რამ მაინტერესებს აი ოპოზიციის ერთიან ფორმატზე 2024 წელს რატო ვერ შეთანხმდით, რა იყო მთავარი ხერგილები? რას გულისხმობთ? აი ერთიანი ფორმატი, ხო, რაღაც ერთიანი ერთობა, იმიტომ რომ შორიდანაც და ახლოდანაც ჩანდა რომ თითქოს ერთიანი ორგანიზმი არ იყავით. რამაც შესაძლოა ქართული ოცნების წისქვილზეც დაასხა წყალი. მე ესე არ მგონია, ერთიანი ორგანიზმი არ ვიყავით, ცხადია, ისედაც და ასედაც, არც ახლა არა ვართ და ვერც ვიქნებით, განსხვავებული პოლიტიკური ძალებია, განსხვავებული მოტივაციებით. ესეც აღმოჩნდა ეხლა უკვე, ხო? მაშინ არ იყო სწორი ეს გაერთიანება, ანუ ეხლა დღევანდელ მდგომარეობაზე აზრი არა აქვს სპეკულირებას, მაშინ ეს არ იყო, ამას აჩვენებდა ყველა კვლევა და რეალურად შედეგიც ესეთი დადგა, ქართულმა ოცნებამ წააგო. რო გავერთიანებულიყავით, რა მოხდებოდა, ეს სპეკულაციებია. და წინასწარ რაღაცა, წინასწარ კი არა და პოსტ ფაქტუმ მკითხაობა. და ის რაც მოხდა არის ქართული ოცნების დამარცხება, ხმებს ერთად დავიცავით ხმები, მაგრამ ქართულმა ოცნებამ მაინც მოგვპარა არჩევნები და გამარჯვება, ამიტომ ჯობია რომ დღევანდელობაზე ვიფიქროთ და წინ გავიხედოთ. კაი, დავრჩეთ დღევანდელობაში და მოდი ციხის პრიზმიდან გამოვიხედოთ რა ხდება ზაფხულში თვითმმართველობის არჩევნების დროს. ამას ციხის პრიზმა ჩვენთვის ყოველ შემთხვევაში არ ჭირდება. კოალიცია არ იღებს თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობას ძალსახად. სხვებზე ვერ გეტყვით. კი, მაშინ აქვე კითხავ, ოლიგარქიამ ბევრი რამ შეჭამა და მათ შორის კრიტიკული მედია ძალიან დააქუცმაცა, რომ არა ეგეთი საზარელი მდგომარეობა ქვეყანაში მთავარი არხი ახლა უნდა მაუწყებლობდეს. მთავარი არხი რომ მაუწყებლობდეს, გადაწყვეტილებაც ასეთი იქნებოდა? როგორი? არ მონაწილეობა თვითმმართველობის არჩევნებში. აი, არანაირ კავშირში არ არის მთავარ არხთან. მთავარი არხი ეთერში იყო ჯერ კიდევ ეს გადაწყვეტილება რო იქნა მიღებული. შეუძლებელია, აი თუ რამეს აქვს ლოგიკა, ამ თანმიმდევრობას აქვს ლოგიკა. შეუძლებელია შენ 2024 წლის ბოლოს უარს ამბობდე იმ ხალხის მიერ ჩატარებულ არჩევნებზე, ვინც შედეგები გადაწერა მოიპარა და ასე შემდეგ, და იგივე ხალხის მიერ ჩატარებულ მეორე არჩევნებში შეხვიდე, თან იმის იმედით და ან უფრო სწორად მე არ მჯერა რომ ვინმეს ამის იმედი აქვს, არამედ იმის ასე ვთქვათ მოხმობად რაღაცა ვითომ ასე ვთქვათ, გამართლებად თუ გაправებად, როგორც იტყვიან ხოლმე, რომ აი ეხლა კიდევ მაინც შესაძლებელია და თუ ეხლა არა, მერე ეს დაუსრულებელი ამბავია. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში შესულას არაფერი აზრი არ აქვს. 60-40-ზე იყო, 65-35-ზე იქნება თუ 70-30-ზე, როცა ხელით იწერება შედეგები, იღებ იმ შედეგს, რომელიც უნდა ხელით დამწერ კომისიას, უფრო სწორედ ბიძინა ივანიშვილს. ასე რომ თუ ეს ვითარება არ შეიცვლება, სუფთა საარჩევნო თვალსაზრისით და შევახსენებ ყველას, რომ 2024 წლის მერე კიდევ უფრო გაუარესდა მდგომარეობა საკანონმდებლო თვალსაზრისით, მედიასთან დაკავშირებით, ადამიანის უფლებებთან დაკავშირებით, NGO-ებთან დაკავშირებით და ამ ფონზე კიდევ შესვლა თან იმ ვითარებაში, როცა 50-ზე მეტი პოლიტპატიმარია ქვეყანაში და არავის არ უღიარებია ის ხელისუფლება და ის არჩევნები, რომლის ჩამტარებელმა კიდე ახალი არჩევნები უნდა ჩაატაროს, მე არ მესმის ახლა ამას ლოგიკა, როგორ არჩევნებამდე ნამდვილად არ იყო ეგეთი ბრუტალური და კიდე შეიძლებოდა მაშინ რაღაცაზე მსჯელობა, ეხლა ბოლო თვეების განმავლობაში ნამდვილად გეთანხმები, რომ მათთან შეყოლა არაფერში არ მოსულა. ლიდერები ციხეში და შენ წეღან თქვი ესეთი რამ, რომ ეს. დიდი ზიანია ქართული ოცნებისთვის. მაგრამ თითქოს ქართული ოცნება აღარაფერს აღარ უფრთხის და პირიქით ზუსტად იცის რა მოხდება, ის რას უპასუხებს, სანქციები რო უფრო მოიმატებს, მაგრამ მაინც თავისას უბერავს. ამ ფონზე არ მინდა არ გკითხო, მინდა აუცილებლად გკითხო ოლიგარქის დაცემის შენეული ხედვა რა არის? ოლიგარქიის ის თუ დაეცემა, ოლიგარქიაც დაეცემა. ოლიგარქის დაცემის ჩემეული ხედვა არის ბოლომდე იმის გაკეთება, რასაც ეხლა აწובה, ბოლოში გასვლა და რეალურად გამოშიგნვა საკუთარივე შესაძლებლობების და საკუთარივე მმართველობის პირამიდის. ჩვენ რასაც ეხლა ვუყურებთ, რაც ქართულ ოცნებაში ხდება, ეს არის ბრძოლა ხელისუფლებისთვის გუნდის შიგნით და ჩვენ ვხედავთ, რომ კალაძის ხალხი პრაქტიკულად გაყრილია, აჭარაში სრულიად გამოტრიალდა თანამდებობრივი ვითარება, შიგნით სამართალდამცავებში ძალიან დიდი დომხალი და დაპირისპირებაა, სუსიდან დაწყებული პოლიციით გაგრძელებული. ეს არის უტყუარი ნიშნები იმისა, რომ მონოლითურობა ამ გუნდმა დაკარგა და მონოლითურების გარეშე ოლიგარქია არ არსებობს. ოლიგარქია არ დგას არც პრინციპებზე, ოლიგარქია არ დგას არც სამხედრო ძალაზე, ოლიგარქია დგას რეპრესიულ დაჯგუფებებზე პოლიციის და სასამართლოს სახით და ფულით შეკრულ ინტერესზე. ჩვენ ვხედავთ, რომ ეს ჩამოშლილია და ამას ჩვენ არ ვხედავთ მარტო, ამას თავადაც ხედავენ ის ადამიანები, ვინც შიგნით არიან. ყველა შევახსენებ, რომ სუსის უფროს რომ გაუშვებ და მერე იწყება მასზე ქილიკი სუსის შენობებში, ის შენი მტერი ხდება. ეს ასეა ეხლა, ლილუაშვილი რეალურად ეხლა მათი მტერია. და იგივე ხდება პოლიციაში, ნუ ეხლა საერთოდ დასამალი არ არის, რომ აჭარაში გადაყენებული პირები, რომლებიც სულ არ იყვნენ უკანასკნელი ადამიანები მთელი ქართული ოცნების ვერტიკალში, მთელი ქვეყნის მართვის ვერტიკალში, ღიად ანტიბიძინა ივანიშვილურ გზავნილებს აკეთებენ. ეს შეუმჩნეველი არ რჩება. მე მესმის, რომ ჩვენ შეიძლება ფრუსტრაცია გვქონდეს, დავიღალეთ, რაღაცა წინ ვერ ვხედავდეთ და ასე შემდეგ. ხო, ესეთ ვითარებებში ყოველთვის უნდა შეხედო და შეადარო შენს მოწინააღმდეგეს, რა ვითარებაში და მდგომარეობაშია ის. ბიძინა ივანიშვილი არის მძიმე მდგომარეობაში. მაგრამ არ არის გასხმული ჯერ ოლიგარქია, როდის უნდა ველოდეთ გასხმას. ხო, არ არის, რა თქმა უნდა, არ არის ბუნებრივია, თუმცა აი კონვულსიური მდგომარეობა დაიწყეს და დააჩქარეს ამ დაჭერებით და ცოტა მოტივაციას არამოტივირებულია, მოდი ასე ვთქვათ, არამოტივირებული დაჭერებია, უბრალოდ მისთვის გასაგებია, მაგრამ კარგს ეს მას არაფერს არ მოუტანს. ბევრჯერ შევიდა სხვათა შორის ერთი და იგივე შეცდომაში ივანიშვილი, ადამიანები, ვისაც არ ეშინია დაჭერის და ციხეში არიან მხნედ ოპოზიციის ლიდერები, ისინი ყოველთვის ძლიერდებიან ციხეში, იქიდან ძლიერები კი არ გამოდიან მხოლოდ, არამედ იქვე უფრო ძლიერები ხდებიან, ვიდრე შევიდოდნენ და საზოგადოებაც გაცილებით უფრო მოტივირებული ხდება. იმიტომ კი არა, რომ ზურა ჯაფარიძეს გაეტირება ან ნიკა მელიას ან ნიკა გვარამიას, არა, უბრალოდ ხედავს, რომ უსამართლობა და ჩაგვრა ახალ სიმაღლეებამდე ადის. ახალ სიმაღლეებში არ ვგულისხმობ, რომ პოლიტიკოსები უფრო ფასეულები და მნიშვნელოვნები არიან საზოგადოებისთვის, ვიდრე ის ხალხი, ვინც ეხლა ციხეში ზის როგორც პოლიტიკური პატიმრები პირიქით. ჩვეულებრივი, ანუ ჩვეულებრივი ვგულისხმობ არაპოლიტიკოსი მოქალაქეების ციხეში ჯდომა და მით უმეტეს ჟურნალისტის, ხო, როგორც სიამაღლობელია. გაცილებით უფრო მძიმე გადაცდომა აქვს ჩემი თვალთახედვით და მწარე საზოგადოებისთვის, მაგრამ საერთაშორისო აღქრისთვის პოლიტიკოს ციხეში უფრო მძიმე ამბავია, ნუ ეს სამართლიანია, უსამართლო, სწორი, არასწორი, ამას არ განვიხილავ ახლა, ეს მოცემულობა ამგვარი, ასეთი, ამას ვერ ვუზავთ და ბიძინა ივანიშვილი რატო იჭერს? აი სულ კიდევ ერთხელ დავუბრუნდები იმ საკითხს, რომ აი მოსამართლე, აი დაიჭერს თუ არა, იქნებ მაინც ალბათ არა და ვერა თუ რა დაიჭერს. და მე იმას კი არ ვქადაგებ, რომ ყველას დაიჭერენ თუ ასე შემდეგ, კი, ყველას დაიჭერენ და ეს კარგია. იმიტომ რომ ეს არის აი გასხმის წინარე კონვულსიები. იმიტომ რომ და რატომ დაიჭერს ბიძინა ივანიშვილი? იმიტომ რომ აქ მას რაციონალიზმი ეკარგება. ბიძინა ივანიშვილი არის რუსი და მას გონია რომ დაჭერა არის ყველაფრის რეცეპტი. ანუ ყველაფერი შეიძლება დაჭერით დაასრულოს.. თავისთავად ცხადია, რომ ეს ასე არ არის და თან ადამიანი ყოველთვის მსჯელობს, ანუ რა შვება, იცი, აი ექსტრაპოლაციას გარე სამყაროზე ყოველთვის აკეთებს გავრცელებას, აი როგორ იმოქმედებს კონკრეტული რაღაცა საკუთარი აღქმებით. აი როცა იწყებს იმაზე ფიქრს, აი მე რო დავეჭირეთ რას ვიზავდი, ყველაფერს ვიზავ და მოვა ეგ დროც, როცა ყველაფერს იზავს, მაგრამ სხვები ხო ესე არ არიან. სხვები ხო ფულისთვის არ ცოცხლობენ მხოლოდ. სხვები ხო შიშით ჩაკეტილები არ არიან რამდენიმე, ასე ვთქვათ, ციხესიმაგრეში თუ სასახლეში და სხვები ხო მხოლოდ წელიწადში ერთხელ პანაშვიდებზე არ გამოდიან სახლებიდან, ხო? სხვები ადამიანები არიან, ჩვეულებრივი ცხოვრებით ცხოვრობენ, ქუჩაშიც დადიან, სასადილოთაც და თეატრშიც და ეს კაცი სადმე გინახავთ გამოსული? არა. ეს არა, ეგ კი არა, ქართული ოცნების დაბალი რგოლიდანაც არავინ აღარ დადის. ანუ ეხლა უკვე შეუძლებელი ხდება მათთვის, იმიტომ რომ და თვითონაც იციან ეს. მათ აწუხებთ არა მარტო გარიყულობა ამ მსოფლიოსგან, საზოგადოებრივი გარიყულობა ძალიან მძიმე ასატანია, ხო? და ისტერიულობაში გადადის უკვე ნელ-ნელა თქვენ ეხლა რამდენიმე სტატუსი წაიკითხეთ აქ და ჩვენ ვხედავთ რა დღეში აქვს ხალხს ნერვები, ხო? რთული ასატანია ნამდვილად, როცა საზოგადოებას ეს იზღება. მოკლედ, შენ ერთ-ერთი გამორჩეული ხარ იმ პოლიტიკოსებისგან, ვინც 2012 წლიდან განსაკუთრებით პირდაპირ, ესე ვთქვათ, თავით არის შეჯახებული რეჟიმთან, რუსთავი ორიდან რო დავიწყოთ და შენ გჩვევია ხოლმე და რაღაცა ისეთი კარგი გეგმების დაწყობა კრიზისულ სიტუაციებში. ამ შემთხვევაში ტოვებ კოალიცია ცვლილებებისთვის რაიმე გეგმას, როცა შენ ივანიშვილი მეოთხედ ციხეში გაგიშვებს? ნუ ჩვენ ახლა მოუსავლეთში ხო არ მივდივართ? კი. ეგ ივანიშვილს გონია რომ ციხეა მოუსავლეთი. სინამდვილეში ეს ასე არ არის და ამასთანავე ბუნებრივია წინასწარ გავდივართ რაღაცეებს, რა უნდა მოხდეს, როცა ჩვენ ვიქნებით ციხეში. თავისთავად ცხადია, რომ ეს ასეა. მაგრამ ბუნებრივია, რომ კორექტირება ჩვენი ხედვების და დამოკიდებულებების გაგრძელდება ციხეში ყოფნის მიუხედავად. მაგრამ ყველაზე მთავარი არის ის, რომ ჩვენ კი შევდივართ ციხეში, მაგრამ გარეთ რჩება ბირთვი პარტიის, რომელიც რეალურად, მე კიდევ ერთხელ გეტყვით, ეს არის კოალიცია, რომელსაც ოთხი ლიდერი კი არ ყავს, მხოლოდ სხვადასხვა მიმართულებით სხვადასხვა ლიდერი ყავს და ყველა იცის თავის საქმე, როგორ უნდა გააკეთოს. ჩვენ ვიცით, ვინ რა როდის უნდა გააკეთოს და მათ შორის ლიდერების ციხეში შესვლის პირობებში. სასამართლოს დაესწრები? იცით რა, არ მინდა წინასწარ ამაზე ვილაპარაკო. პირადი გადაწყვეტილება ყველასი, როგორ შეხვდება ამ დღეს. მე არ ველოდები ამ დღეს საერთოდ, მოლოდინის რეჟიმი არ მაქვს ჩართული, უბრალოდ მზად ვარ ამისთვის და როგორც საჭირო იქნება, როგორც ჩავთვლი საჭიროდ იმ დღეს, ან როგორც დარბაზშიც იქნები, ან როგორც ხასიათზე იქნები, ისე მოიქცევ. მოდი, ვიდრე დავასრულებ ჩვენთან ინტერვიუს, 26 მაისის გეგმებზეც მინდა გკითხო, რას გაიგებს საზოგადოება, იმიტომ რომ ხალხი ძალიან დაქუცმაცებული არის რაღაცნაირად დაფანტულიც, იმიტომ რომ პროპაგანდა იმდენად ძლიერად მუშაობს, რომ მოდი უნდა ვთქვათ, რომ ძალიან მძლავრია ეს ნაძირალა პროპაგანდა, რაღაც ძალიან ვირეშმაკულია და აქვს გავლენა საზოგადოებაზე და ოპოზიციისგანაც რახანია ელოდება რაღაცას, რაც საერთო სიტყვაა, მძლავრი სიტყვაა. იქნება რამე ესეთი 26 მაისს, რასაც გავიგებთ? ჩვენ ყოველ შემთხვევაში მოლოდინი გვაქვს, ნიკამ თქვა ეთერში ამ დღეებში და ჩვენ დიდი ხანი ამაზე ვლაპარაკობთ და დიდი ხანია ეს მოლოდინი გვაქვს, რომ ერთიანობას აზრი აქვს მაშინ, როცა ვთანხმდებით მთავარ მიზნებზე. მთავარი მიზანი, რაზეც ოპოზიცია შეიძლება შეთანხმდეს, არის სტრატეგიული მიზანი, არ თანამშრომლობა რეჟიმთან, რომელიც უნდა გამოიხატებოდეს, ყველაზე მთავარი ალბათ არის ის, რომ ბოიკოტირება მოხდეს იმ არჩევნების, რომელიც ეხლა მოდის. ხო, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცებს ეროზიას გამოიწვევს, ვინც არ უნდა შევიდეს ამ არჩევნებში ოთხი ბარიერგადალახული პარტიისგან. და ნუ სასურველია, რომ არც სხვა შევიდეს. ჩვენ გვაქვს იმედი, რომ ეს მაინც ითქმება. ნუ თუ არა, მაშინ ეს მნიშვნელოვანი მაინც არ იქმის ახლა რაზეა ლაპარაკი და მაინც მივალ ცხადია, მაგრამ მხოლოდ თარიღების სიმბოლიზირება.. მნიშვნელოვანია, მაგრამ არა საკმარისი. გეთანხმები უბრალოდ გამოდის ეხა შენი პასუხიდან, რომ რაიმე ჯერჯერობით ამასთან დაკავშირებით ჩვენ არა გვაქვს, გასაგებია. ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება. გადაწყვეტილება რა, ნუ ის პლატფორმა, რომელიც სალომე ზურაბიშვილის ირგვლივ არის შეკრებილი, ჩვენ პრინციპში იქ არ ვართ, იმიტომ რომ ამასთან დაკავშირებით ვერ მოხდა შეთანხმება. რომ ეს უნდა იყოს ხსენებული. საბოლოო ჯამში ისე გამოვიდა, რომ ვინც ამ შეთანხმებას რევდა, ის მაინც გაწიეს იმ პლატფორმიდან, იმიტომ რომ რეალურად არც ერთ შეთანხმება არ დაიცვა, მაგრამ ნუ არ ვიცით მერე რა განვითარება ეწია ამას ყველაფერს და ნუ ჩვენ ვაკეთებთ იმას, რასაც ვთვლით საჭიროდ. ნებისმიერ შემთხვევაში კოორდინაციაზე ჩვენ აბსოლუტურად მზად ვართ ყველა იმ ვითარებაში, რომელსაც საჭიროება მოიტანს და ქვეყნის ინტერესი, მაგრამ კოორდინაცია არის ტაქტიკური ნაბიჯი და ტაქტიკურ ნაბიჯებზე პლატფორმები არ იქნება. პლატფორმები იქნება ერთიანი მიზნის ირგვლივ. რამოდენიმე კითხვა დამრჩა, არ მინდა გკითხო მათზე, ვინც არ გადაიხადეს, ეს ესეთ კითხვას არ დაგისვამ, მაგრამ აი ესეთი ფორმულირებით გკითხავ, ვიცი. არავის რომ არ გადაეხადა და ყველა ლიდერი რომ ციხეში ყოფილიყო, უფრო ხომ არ დაჩქარდებოდა ის, რაზეც შენ ამბობ, რომ ოპოზიციური ლიდერების დაჭერა ცუდია ოცნებისთვის. შეგიძლიათ პირდაპირ გეკითხათ ჩემი აზრი იმათთან დაკავშირებით, ვინც არ გადაიხადეს. არც ამ ფორმით არ უპასუხებ ამ შეკითხვას. კეთილი წერილი რო გამოგიგზავნე ციხეში, გახსოვს? კი, მშვენივრად. გაშიფრე? რა თქმა უნდა. დარწმუნებული ხარ, რომ ზუსტად გაშიფრე ყველაფერი? ხო ვილაპარაკეთ ამ თემაზე მაშინ. მაგრამ მითხრა რომ ერთი დეტალი გასაშიფრე. თუ კიდე ერთხელ. არა, გასაშიფრი მქონდა ერთი დეტალი. არა, ეხლა ეგრე დეტალებში არ მახსოვს, დიდი ხნის წინ იყო ეგ საკმაოდ. კიდე გექნება შესაძლებლობა, არა. მეორე წერილსაც გამოგიგზავნი. ის თქმა უნდა.